თბილისის საქალაქო სასამართლოში ირაკლი აგლაძის სასამართლო პროცესი დაიწყო. მოსამართლე დასვის მხარეს მოუსმენს აგლაძის ადვოკატის მალხაზ ჯანგირაშვილის განცხადებით პროკურატურას ბრალის დასამტკიცებელი არნაირი საბუთი არ გააჩნია და ამიტომ თავი არ იდამტკიცებულებების წარდგენას. ასევე საშუალება არ მისცა დასვის მხარეს წარედგინა არსებული მტკიცებულებები. ისევე თქმით არ არსებობს უტყვარი მტკიცებულება, რომელიც რეალურად დაადასტურებს ირაკლი აგლაძის მონაწილეობას აღნიშნულ დანაშაულში. თავად ბრალდებული სასამართლო პროცესს არესწრება იგი ამჟამად მიმალვაში იმყოფება. შეგახსენებთ, რომ ირაკლი აგლაძეს 2011 წლის 17 ოქტომბერს რუსთაველის პროსპექტზე ცეცხლსასროლი იარაღით ზურაბ ტარკაშვილის მკვლელობაში ედება ბრალი. გაუგონარი დარღვევა ჩაედინა მოსამართლემ, მან ჩვენს მიერ საგამონაკლისო წესი წარდგენილი მტკიცებულებაც კი არ მიიღო, რაც უპირობოდ უნდა ყოფილიყო მიღებული. აქედან გამომდინარე, იმ დღეს დაჩქარებული ტემპით პროკურორებმა უკვე თქვეს ეგრეთ წოდებული დასკვნითის სიტყვა და ამჟამად ვიმყოფებით იმ ეტაპზე, როცა ჩვენ უნდა ვთქვათ დასკვნითის სიტყვა.